მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო და დამწუხისგებლებო. მოგესალმებით ყველას. პირველ რიგში ტელევიზია ინკოგნიტოს და მის დამუძგებელ მანშელს ვულოცავთ 20 წლის იუბილეს. უამრავ წარმატებას და მრავალი მაღალ თაობის აღზრდას. როგორც უკვე ვთქვით, ინკოგნიტოს უკვე მრავალი წარმატებული სტუდენტი ყოლია. როგორებიც არიან ტელეკომპანია რუსთავი 2-ის ჟურნალისტი მარეხი მელაძე და სალომე უერთაშვილი. ტელევიზიის პირველი ჟურნალისტი ლიკა ჟამყარაშვილი. პოზიტივი. დილის პროგრამის წამყვანი ნათია ხართიშვილი და მარიამ სიგუა. ტელეკომპანია ფორმულა მარიამ სიმონიშვილი. და საზოგადოებრივი მაუწყებელი ელენე თავაძე და ანი ჯამალიძე. და ბოლოს რადიო არ დაიდარდოს ჟურნალისტი თეო დარჩია. ეს არის იმ ჩამოთვლის ძალიან მცირედი ნაწილი, რაც შეიძლებოდა დღეს გვეთქვა. ეხლა კი ვისარგებლებთ მომენტით და სამწუხაროდ ეკრანიდან, მაგრამ მიულოცავთ ბატონ ნუგზარს 80 წლის იუბილეს. რომელიც დღეს სამწუხაროდ ვერ მოვიდა. უღრმესი მადლობა და მე მინდა ჩემს კურსდამთავრებულებს, აი ტბილი ლუკმა მინდა ბოლოში დავიტოვო, ბატონი ტარიელი, აი გამოუცლელები, მოცულები. მოდით ჩემს კურსდამთავრებულებს, ვინც წარმატებულები არიან. აი ელენე თავაძეს იქ რომ წყნარად ზის და ჩუმად არის, მოვიდეს. მარიამ.